ولكنك تتعلم ها خلاص كده انا استعمل المكان ده اغا عمودي عمودي وين راح شو لا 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 زمتي شانس الى غوندا بيرغاوي دي ارا دانا قاعد مودت بيجو ها داوي متي ساموي جوبنيز داي سي مينت غاز ديبيلي ويت Oh, God.
عارف გაუსრებს პაულს ნერვიულობდა გუძიბანა გაუსრებს აა ის ტრაქტორი სანამ წავა იქიდან სამანქანა გამო აა სიმონტის გარანტია აბი ეს უა აი გაფიქსირო გინდა რა არ გამოიარე წამოვიდნენ წამოვიდნენ ასე მიმართლებ, შეკარგე მოწყდო. ადგილზე წინ გამირბისო ბიჭო. რა წინ გამირბისო? სკრაში დავდი თავადაცო. არა, ვიდეო გადავიღე ორჯერ გავიღე. 4 მაქანი თუ შეგხარო. მიდი მიდი დავა ჩატ. აზრი არა, კაროკილის 3-4 მაქანი. რა ზი. ვერო. ეა. ვაპაო. წინ მიდი ჩატ. აი სუა. ორას გაწუნე დავი, ორას წინ დავი. ორას გაწუნე და. გამგე შუაში. ვიდეო უაში ვინმე დაწეს უაში ვინმე დაწეს რაღაცა აა მეტო ვიდეო ფანჯრები აწიე თე აზრი არა ხაფასთან ფეხი თუ რა და ვიდეო ჯვაკა ვერ დადგები, თაზრი არა. მე ვორ გიგდებს კიდე. წავედ. აი, აზრი არა. იბო. რა წავედ. მოიც, მოიც ერთი ხდე ეგა. ერთი, ერთი. აი ხლა არის ყველაზე კარგი. ჰა, მე თვითონ აღაგინდათ მაგის დედასეში. აი კას გაიტანე, დაკითხმოდი, შეხედე. ვინ არის? გააჩვევინე წამო. გავიდა და გავაცხადია გავა. ბიჭო, რა მაგეთავარ და ისაუბრე, ჩემი კარგი მოდი. საწოვიჩი მე გაათხარა, საწოვიჩი. მაგარა გაფრინდა ბავშვი. აზრი არა, წავედი თვი სადაც ისწრა, დავაი. აბა შტაბეჭდილებები? ჩა. ამი კიდა უდექი შე. შტაბეჭდილებები? ჩოქიმე. რომელმა მარკამ? რა
რა აბა მე ისე იყო დრო მე სედეს და მიცუბიში გადიდო რა საშუალო ის ფოტო გამარია მე სედეს 3 და 5 იყო მიცუბიში იყო 2 დან 2 1 დან 2 შეგეშა ეს კაუჩი კუძონასა პირველი არა გაკონტაქტი მე 3 საწო ის ის გაუხდა შეროი კიდე ეგენის გადამროი როცა ბერმია მე სედეს დეტაშე ერთი ცხოვრება დაუი ანახეს უკენასა ძმა ამას გაგამარიაჟებ დავდე ფარნაკლას მიგებზე ძმაო და გამოჩდები შენ რა გამოჩდები რა დადო მერსე ნუ ყურეს 9:00 საათიანია ვის აქ მაგისტრები არა ვაჩერო ე რა თავინი ისინი მე საავალი ფუნქციებს და თავები რა გამოჩდები ე ეტრი ეტრი სატანდა ნიგნია და ხუნტია ა ძველი რომ და ფრია რაცა იწვის მოუტყან კარგი სტრაკი. სურათი გადაიღეთ. აი სურათი კი არა, რაცა იწვის ბიჭო დამწრისული დგას სასაო. ბიჭული. აი ბიჭო. რა თუნდა ეგრა შუაში არის? სპოტ რეჟიმით მოდიოდა, დაინახე. ო, ხო, იმანაც მაგრაი არა ისე. აკრეფილი მოდიოდა. სპოტ რეჟიმით მოდიოდა, ბავო. რა ხმა ქონდა მოგანა, დაინახე. არა, მაგრაზდია ამან. მაგრაზდია ფოზი, დაიპიატის. მაგრაზდია და დაიპიატის. ეხლა ყველაზე კარგი მოდიოდი ისე. არა, მაინც მაგრაზდია. რა გასწრებს ყველა. დაიპიატ 3.7 ის არის ძმო, მაგრაზდია, სა. რა ხო უნდა გადასწრო? ელავარი ვიცი, რა უნდა ხო? აუა. ხო. და ხავიში, რა გადაგვიდი? 3.5. აა, შენ გადაიდო ცოტა, დავიღალე. და შიტნიქს დედა მოეხნა, ყოველთვის ასე ეგრე. ლუ, ხეკა მოვარდა. ოთაში. ხა? რა არა, დაბლასტრები, და შიტნიქი ეგრე ჩამოვარდა. აუ საიტი. როგორ უნდა? ვაში თუ ზემოდან ბოლომდე ვაფშე. გენ გენ
Ça va, il y a des choses qui sont chercheuses.